იმისათვის რომ ზამთარში ზაფხულის საბურავებით მოსრიალებისას მოახერხოთ მანქანის გაჭერება, აუცილებლად უნდა ავცოცდეთ მანქანის სახურავზე. ამისთვის საჭიროა გქონდეს სერფერობის სამწლიანი გამოცდილება. შემდეგ მოიხსნათ 8-მეტრიანი კამარი, დავამზადოთ მისგან ლასო და მოვაბათ უახლოეს ხეს. აი ამისთვის კი უნდა გქონდეს კოვბოებთან ცხოვრების 35-37 კვირიანი გამოცდილება. და თუ კი ამასთან ერთად მარჯვენა ხელით მოვეჭიდებით კამარს და მარცხენა ხელით მანქანას, მაშინ უბრალოდ აუცილებელია ვიყოთ მკლავჭიდში სამგზის მსოფლიო ჩემპიონი. აი ასე მარტივად გავჩერდებით. ან უბრალოდ თეგეტაში შევცვალოთ ზაფხულის საბურავები ზამთრის საბურავებით. სულ რაღაც 59 ლარიდან და დაიბრუნეთ 20%-ამდე თანხა.